აღნიშნულ პრობლემაზე დღეს საკრებულოში მსჯელებენ. სხდომა 5 საათზეა ჩანიშნული და განიხილავენ დიდი ლილოს ნარჩენების პოლიგონის მოწესრიგების საკითხს. საკრებულოში უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი გულიკო ზუმბაძე შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო გულიკო. ცნობილია, რომ აღნიშნულ პრობლემაზე არსებობს საკრებულოს განკარგულების პროექტი, რომლითაც თბილისის მერიას მიმართავთ. რას გულისხმობს ეს დოკუმენტი, რომ აგვიხსნათ? დიახ, მე როგორც დიდი ლილოს მაჟორიტარი დეპუტატი, ასევე ადამიანის უფლებათა დაცვის სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე, სხვა წამყვან კომისიებთან ერთად მივიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება და დღეს უკვე საკრებულოს სტომბაზე გამოდის განკარგულების პროექტი, რომელსაც ძალიან დიდი იმედი მაქვს დაუჭერ საკრებულოს უმრავლესობა მხარს, რის საფუძველზე ჩვენ მიმართავთ თბილისის მთავრობას არსებული ვითარების საწრაფოდ მოწესრიგების, შემდგომი მისი კონსერვაციისა და ალტერნატიული პროექტის შემუშავების მიზნით გარკვეულ ვადას ვაძლევთ 10 ნოემბრამდე მათმა მოახდინონ პრეზენტაცია, წარმოადგინონ გადაწყვეტილებების ნუსხა და პროექტი ნაგავსაყრელთა მიმართებაში. აუცილებელია, რომ ეს ღონისძიებები იყოს გაწერილი შესაბამისობაში მოყვანილი საერთაშორისო სტანდარტებთან, ნორმებთან, ასევე აეროპორტებთან მიმართულებით. ღონისძიებებს გულისხმობთ თქვენი პროექტი, რა სამუშაოები უნდა ჩატარდეს ადგილზე პრობლემის მოგვარებლად? დღეს არის იქ უმძიმესი სუნი და ამ ადამიანების უჩივენ ჯანმრთელობის გაუარესებას. ამასთან დაკავშირებით ბიუჯეტში უნდა ისახოს შესაბამისი თანხა, ჩატარდეს სპეციალური ღონისძიებები. ეს ნაგავსაყრელი ვერ მოწესრიგდება რამდენიმე წელს განმავლობაში, მაგრამ დღეს უნდა დაიწყოს იქ არსებული სიტუაციის საფრთხის შემცველი მდგომარეობის მინიმუმამდე დაყვანა. დაიწყოს პროექტი კონსერვაციაზე, ალტერნატიული ვარიანტის შემუშავებაზე. დღეს რეალურად უკვე ჩვენ ხელისუფლებას აქვს ეს პოლიტიკური ნება. დღეს რეალურად საკრებულოში ეს ნაბიჯი გადაიდგმება და ამასთან პარალელურ რეჟიმში მერია უკვე მუშაობს უცხოურ კომპანიებთან ერთად, მათ ველოდებით, მათ კვლევებსაც, მათ რეკომენდაციებსაც. უკვე 4 შაბათს გამართება მორიგი შეხვედრა მერიაში გერმანულ კომპანიასთან ერთად. ანუ ჩვენ უნდა დავაჩქაროთ ეს, რაც შეიძლება სწრაფად, ვინაიდან მართლაც მძიმე მდგომარეობა, როგორც ადამიანების ჯანმრთელობის კუთხით, ისე ზოგადად გარემოს სერიოზული ზიანი ადგება. ეს არის ის დანაშაულობრივი გადაწყვეტილების შედეგი, რომელიც 2010 წელს, რაც მიიღო 2010 წელს გიგი უგულავას. კი ბატონო, ქალბატონო გულიკო, გამოვლენილი დარღვევებისთვის თვილსერვის ჯგუფი უკვე რამდენჯერმე დაჯარიმდა. რატომ არასრულებს კომპანია მაზე დაკისრებულ ვალდებულებებს? თუ არის თქვენთვის ცნობილი მათი არგუმენტები და რამდენად მისაღებია ეს არგუმენტები თქვენთვის? დიახ, თვისერვისი ჯგუფის ხელმძღვანელობა გამოიცვალა. ორი კვირის წინ მერიაში ჰქონდა წარმოდგენილი თავისი ხედვა ამ პრობლემის მოგვარების. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ათეული მილიონ ლარს შეიცავს, ჩვენ მზად ვართ საკრებულო მხარე დაუჭიროს ამ თანხის გამოყოფას მხოლოდ ერთი მიზნით: აღმოიფხვრას საფრთხე, რაც ადამიანების ჯანმრთელობას აყენებს, და ეს საფრთხე რეალურია, დღითი დღე უარესდება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მოსახლეობა იყოს დაცული. როგორც არ უნდა მოწესრიგდეს, თუ შეიძლება, როგორც არ უნდა მოწესრიგდეს ვითარება, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიმჯელოთ უკვე მიყენებული მორალურ და ფსიქოლოგიურ ზიანზე ამ მოსახლეობისათვის და შესაბამისი ღონისძიებებით გავატაროთ ამ მიმართულებებს. საბოლოოდ, უხეში გათვლებით, რო გითხრათ, როდის მოგვარდება აღნიშნული ლილოს პოლიგონზე არსებული ვითარება? მიმდინარე რამდენიმე თვის განმავლობაში, როგორც გვითხრეს, შესაძლებელია გასშემკრები მექანიზმების დაყენება, სუნის შემაკავებელი მექანიზმის დაყენება და იმ პროექტის ჩამოყალიბება, რამაც უნდა უზრუნველყოს შემდგომში მისი კონსერვაცია და ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობა იქნება ქარხანა თუ ახალი ტერიტორიის მოძიება. ეს არის სერიოზული მსჯელობის საგანი. ჩვენ მივდივართ ევროსტანდარტებზე და ჩვენ უნდა უპასუხოთ აუცილებლად ევროსტანდარტების მოთხოვნას, განა იმიტომ რომ ამას არ ქონდეს ასეთი. დიდი მადლობა. ლილოს მაჟორიტარი დეპუტატი, საკრებულოს წევრი გულიკო ზუმბაძე პასუხობდა ჩემს შეკითხვებს. გამოგზავნეთ.